ბოდო ორის ვინაობაა ცნობილი. ნახოთ რა სიტყვის პრეზიდენტი. მოგესალმებით. როგორც დაგპირდით, დღეს წარმოგიდგენთ ნაწილს ჩემი გუნდის, რომელიც დღესდღეობით ინიშნება მრჩეველთა გუნდი. როგორც იცით, თქვენ საკმაოდ შეზღუდული ვართ ამ მომენტში და სანამ არ ჩატარდება სრული რეორგანიზაცია და კონკურსი იმისთვის, რომ დავაკომპლექტოთ ბოლომდე ის ადგილები, რაც შტატით გვეკუთვნის. მაგრამ ჩვენ ვიწყებთ ამ ფორმატში მუშაობას. დაინიშნა, როგორც უკვე ნათქვამი მქონდა, როგორც ადმინისტრაციის უფროსი ლაშა ჟვანია. ქეთევან მახარაშვილი ადმინისტრაციის უფროსის მოადგილე იქნება და ევალება მას ეთნიკური უმცირესობებთან დაკავშირებული საკითხები და გენდერული თანასწორობის საკითხებში პრეზიდენტის საქმიანობის კოორდინაცია. დროებით ასევე პრესპიკერის ფუნქციებს შეითავსებს. დიმიტრი გაბუნია იქნება ჩვენი საპარლამენტო მდივანი, არის უკვე. სიმონ პეტრიცი, მრჩეველი შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირების საკითხებში. როგორც ხედავთ, პრეზიდენტის სასახლე არ არის ბოლომდე ადაპტირებული, როგორც საჭირო არის შეშმე პირებისთვის და ჩვენ ამ ცვლილებებით დავიწყებთ პრეზიდენტის სასახლიდან. ნათია სულავა, მრჩეველი დიასპორის, ასევე მოქალაქეობის საკითხებში. აკია ბარბაკაძე, მრჩეველი სამხედრო საკითხებში. ირინა შენგელია, საზოგადოებასთან და მედიასთან ურთიერთობების საკითხებში მრჩეველი. კოტე ნაცვლიშვილი, მრჩეველი კულტურის, განათლების და მეცნიერების საკითხებში. ეს არის დღევანდელ დღისთვის შემადგენლობა ჩვენი გუნდის. ასევე მინდა წარმოგიდგინოთ პიერ ალექსანდრ კრევო, რომელიც არის ქართველი ემიგრაციაში დაბადებული, ქართველ ფრანგ ოჯახში და ცხოვრობდა ამერიკაში და ჩამოვიდა თავისი ნებაყოფლობით, იქნება ჯერ სტაჟიერი ჩვენთან და შემდგომ შემოვა ჩვენ გუნდში და დაგვეხმარება. მე მგონი, რომ ეს არის სიმბოლური, რომ დიასპორიდან ჩამოსული არის ახალგაზრდა და პრეზიდენტის ადმინისტრაცია. ამით მე მინდა ის განაცხადი გავაკეთო, რომ პრეზიდენტის ადმინისტრაცია არის ღია ყველა იმათთვის, ვისაც ექნება სურვილი და კომპეტენცია, რომ შემოგვიერთდეს და დაბრუნდეს ქვეყანაში. ეს სიმბოლო მინდა რომ იყოს ხაზგასმული. ძალიან დიდი მადლობა. თქვენ მიიღებთ ყველა ჩვენი გუნდის წევრების ბიოგრაფიებს, ელექტრონული ვერსიით იქნება დარიგებული, თუ არ არის უკვე დარიგებული, არ ვიცი. და ჩვენ გავაგზელებთ ასევე თქვენი ინფორმირებას, როგორც კი იქნება დამატებითი ცვლილებები ჩაგაყენებთ საქმის კურსში. ძალიან დიდი მადლობა. დიდი მადლობა.